ნიდერლანდებში დღეს საპარლამენტო არჩევნები ტარდება. ეს არჩევნები მსოფლიოს პოლიტიკური წრეების განსაკუთრებულ ყურადღებას იპყრობს. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ წლევანდელი არჩევნები მოქალაქე და ნაციონალისტური გრძნობების ტესტია და უნდა აჩვენოს, რამდენად ძლიერია ქვეყანაში პოპულისტური განწყობა. Parlamentში 150 ადგილისთვის 28 პარტია იბრძვის, თუმცა მთავარ დაპირისპირებას ორ პარტია შორის ელიან. გამარჯვების მთავარი პრეტენდენტები: მემარჯვენე ლიბერალური თავისუფლებისა და დემოკრატიის სახალხო პარტია და თავისუფლების პარტია არიან. პირველს ქვეყნის მოქმედი პრემიერ-მინისტრი მარკ რიუტე ხელმძღვანელობს. ულტრამემარჯვენე თავისუფლების პარტიის ლიდერი კი გერტ ვილდერსია, რომელიც მიგრანტთა მიღების და ქვეყანაში ისლამის გავრცელების მოწინააღმდეგეა. Წინა საარჩევნო პერიოდში პრემიერი რიუტი აცხადებდა, რომ არჩევნები მოქალაქეთათვის კარგი შესაძლებლობაა პოპულიზმის დასამარცხებლად. ვილდერსი კი ქვეყნის ევროკავშირიდან გაყვანის, მეჩეთების დახურვის და ყურანის აკრძალვის პირობას დებდა. საზოგადოებრივი აზრის კვლევებით, წინა საარჩევნო პერიოდში მცირე უპირატესობა ულტრამემარჯვენეებს ჰქონდათ. Საპარლამენტო არჩევნები ნიდერლანდებსა და თურქეთს შორის დიპლომატიური სკანდალის ფონზე ტარდება. ანკარასა და ამსტერდამს შორის ურთიერთობა უკიდურესად მას მერე გამწვავდა, რაც ნიდერლანდების მთავრობამ ორ თურქ მინისტრს ქვეყანაში შესვლა უკრძალა. თურქ მინისტრებს ნიდერლანდებში მცხოვრები თურქებისთვის აგიტაციის გაწევა და საკონსტიტუციო რეფორმისთვის მხარდაჭერის მოწოდება სურდათ. საფრანგეთის პროკურატურამ პრეზიდენტობის კანდიდატ ფრანსუა ფიონის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღსრა. მას ბრალი ოჯახის წევრებისთვის ფიქტიური დასაქმების გზით საბიუჯეტო თანხების გადახდაში წაუყენეს. საქმე იმ პერიოდს ეხება, როდესაც ქვეყნის ყოფილი პრემიერი პარლამენტის წევრი იყო. Прокуратура საქმის გამოძიებას მეორე თვე ატარებს, თუმცა აქამდე ფრანსუა ფიონს ოფიციალური ბრალი წაყენებული არ ჰქონდა. ახლა პროკურატურაში ადასტურებენ, რომ პრეზიდენტობის რესპუბლიკელ კანდიდატს ბრალი სახელმწიფო სახსრების გაფლანგვის მუხლით აქვს წაყენებული. ბრალის ოფიციალურად წაყენების ცნობა ფიონის ადვოკატმაც დაადასტურა. გამოძიების ვერსიით, ფრანსუა ფიონმა ნაციონალური ასამბლეის წევრობისას ცოლი თავისივე თანაშემწედ გააფორმა. ფრანგული კანონმდებლობით ოჯახის წევრების დასაქმება დარღვევად არ ითვლება, თუმცა პროკურატურა ეჭვობს, რომ პენელოპა ფიონი ფიქტიურად იყო გაფორმებული და რეალურად არ მუშაობდა. ქმრის თანაშემწედ ყოფნის პერიოდში პენელოპა ფიონმა 100,000 ევრო მიიღო. გამოცემა კანარ ენშენი თანხას აზუსტებს და წერს, რომ პენელოპა ფიონს ფიქტიური დასაქმებით ჯამში 900,000 ევრო ჩაერიცხა. გარდა ამისა, 2012-2013 წლებში პენელოპა ფიონი ყოველთვიურად 3500 ევროს იღებდა ჟურნალისგან, რომლის მეპატრონეც ფიონის პირადი მეგობარი და მსხვილი ბიზნესმენი მარკ ლადრე დე ლა შარიერია. ფრანგმა ჟურნალისტებმა რამდენიმე დღის წინ ფიონის წინააღმდეგ კიდევ ერთი სკანდალი ააგორეს. გაირკვა, რომ წლის დასაწყისში ფიონმა 13000 ევრო ღირებული ორი კოსტუმი შეიძინა, თუმცა მათი საფასური სხვა პირმა გადაიხადა. ფიონი მჩუქებლის ვინაობის დასახელებაზე უარს ამბობს. ხმაურიანი ბრალდებების მიუხედავად, რამაც ფიონის რეიტინგი მნიშვნელოვნად აწია, პრეზიდენტობის კანდიდატი ბრძოლის შეწყვეტაზე უარს ამბობს. საპრეზიდენტო არჩევნები 23 აპრილსაა. ფიონის მთავარი კონკურენტები ცენტრისტი ემანუელ მაკრონი და ულტრამემარჯვენეთა ლიდერი მარი ლე პენი არიან. ვარაუდობენ, რომ პირველ ტურში გამარჯვებას ვერც ერთი კანდიდატი ვერ შეძლებს. ამერიკული ტელეკომპანია MSNBC-ს წამყვანი რეიჩელ მედოუს სამშაბათს მაყურებელს დონალდ ტრამპის 2005 წლის დათარიღებული საგადასახადო დეკლარაციის გამოქვეყნებას დაპირდა. მედოუმ დაპირება შეასრულა და პირდაპირ ეთერში მაყურებელს ორი ფურცელი აჩვენა. ტელეწამყვანის თქმით, ეს დონალდ ტრამპის 2005 წლის საგადასახადო დეკლარაციის ასლებია. ტელეკომპანიაში აცხადებენ, რომ ინფორმაცია მათ ანონიმური წყაროსგან ფოსტით მიიღეს.
Rachel Meadows პირველი განცხადების შემდეგ, თუმცა პირდაპირ ეთერში დეკლარაციის ჩვენებამდე განცხადება თეთრმა სახლმა გააკეთა. Პრეზიდენტის ადმინისტრაციაში განაცხადეს, რომ აღნიშნულ წელს დონალდ ტრამპის შემოსავალმა $150 მილიონი შეადგინა, საიდან ამ მომავალმა პრეზიდენტმა გადასახადის სახით 38 მილიონი გადაიხადა. ამასთანავე თეთრ სახლში ამ განცხადების დამადასტურებელი არანაირი დოკუმენტი არ წარმოუდგენიათ. ამავე დროს თეთრ სახლში თქვეს, რომ ტელეკომპანია MCNBC-მ საგადასხადო დეკლარაციის გამოქვეყნებით კანონი დაარღვია. Წინა საარჩევნო კამპანიის მსვლელობისას დონალდ ტრამპს ოპონენტები გაბუდმებით თხოვდნენ საგადასხადო დეკლარაციის გამოქვეყნებას. ოპონენტები ამტკიცებდნენ, რომ საკანონმდებლო ხრელების გამოყენებით ტრამპი ნაკლებ გადასახადს იხდიდა. თავად დონალდ ტრამპმა დეკლარაციის გასაჯაროებაზე უარი განაცხადა. საგადასხადო ხრელების გამოყენების ბრალდებაზე კი თქვა, რომ ზარალის ჩამოწერის უფლებას იყენებდა, რაც კანონმდებლობით აკრძალული არ არის. ტრამპის დეკლარაციის გამოქვეყნებამდე ერთი დღით ადრე ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტი ერთი წლის ხელფასის $400,000 საქველმოქმედო მიზნებისთვის გამოყენებას აპირებს. Hollywood-ის ვარსკვლავმა Ben Affleck-მა აღიარა, რომ ალკოჰოლური დამოკიდებულების გამკურნალობის ერთი კურსი გაიარა და ალკოჰოლიზმთან ბრძოლის გაგრძელებას კვლავ აპირებს. განცხადება მსახიობმა და რეჟისორმა Facebook-ის მეშვეობით გააკეთა. განცხადებაში წერია: ალკოჰოლური დამოკიდებულების განკურნების კურსი გავიარე. ეს ის არის, რასაც ადრეც ვებრძოდი და მომავალში შევებრძოლები. სრულფასოვანი ცხოვრებით ვიცხოვრო და საუკეთესო мама ვიყო. განცხადებაში Ben Affleck-ი განსაკუთრებულ მადლობას მეუღლეს, ნათესავებს და მეგობრებს უხდის და ამბობს, რომ კურსის გავლა პირველი ნაბიჯი იყო სრულფასოვნად განკურნებისგან მიმავალ გზაზე. ცნობილია, რომ Ben Affleck-მა ალკოჰოლური დამოკიდებულებისგან გასათავისუფლებლად სპეციალური კურსი 2001 წელსაც გაიარა. მაშინ მსახიობმა აღიარა, რომ გამუდმებით ერთობოდა და ზომიერების გრძნობა დაკარგული ჰქონდა. ორმოცდაოთხი წლის Ben Affleck-ი ორგზის ოსკაროსანია. ერთი ოსკარი მან გონიერი უილ ჰანტინგის სცენარისთვის მიიღო, მეორე კი ოპერაცია არგოს პროდიუსერის რანგში. ამავე დროს Ben Affleck-ი ოქროს ჟოლოს ლაურეატის არაერთხელ გამხდარა, როგორც წლის ყველაზე ცუდი მსახიობი. ბრაზილიის მეორე დივიზიონის კლუბი ბოა ესპორე გულშემატკივართა და სპონსორთა მკვეთრი კრიტიკის ობიექტი გახდა. საქმე ის არის, რომ კლუბმა კონტრაქტი კვლელობისთვის გასამართებულ მეკარეს გაუფორმა. ბრუნო ფერნანდეს 2000 წელს ბრალი ყოფილი მეგობარი გოგონას კვლელობისთვის ჰქონდა წაყენებული. ბრუნო ფერნანდესი ციხიდან რამდენიმე კვირის წინ გამოვიდა. მისმა ახალმა კონტრაქტმა კი გულშემატკივრები უკიდურესად აღაშფოთა. 2000 წელს მომხდარი მკვლელობისთვის 2013 წელს სასამართლო მეკარეს 22-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. თუმცა აპელაციის მოლოდინში ის ციხიდან გაათავისუფლეს. ფეხბურთელის ადვოკატებმა მის გათავისუფლებას იმ მოტივით მიაღწიეს, რომ სასამართლომ აპელაციის განსახილველად განსაზღვრულ ვადას გადააცილა და ამდენად ბრალდებული ციხეში შემდგომი ყოფნა დაუშვებელი იყო. ელიზა სამუდიოს გაუჩინარებამ და მკვლელობამ თავის დროზე ბრაზილიაში დიდი ხმაური გამოიწვია და ერთ-ერთ ყველაზე რეზონანსულ საქმედ იქცა. იმ პერიოდში 2010 წელს ბრუნო ფერნანდესი წარმატებული მეკარე იყო და ფლამენგოში თამაშობდა. სპეციალისტები ვარაუდობდნენ, რომ 2014 წლის მსოფლიოს ჩემპიონატზე სწორედ ის იქნებოდა ბრაზილიის ნაკრების გოლკიპერი. ამდენად მისი მკვლელობის ბრალდებით დაკავებამ ბრაზილიაში განსაკუთრებული ხმაური გამოიწვია. გამოძიებამ დაადასტურა, რომ გოგონა რიო-დე-ჟანეიროს ერთ-ერთი სასტუმროდან გაიტაცეს და აღჭეს და მისი ცხედარი ძაღლებს აჯამეს. პროკურატურა აცხადებდა, რომ ბრუნო ფერნანდესმა, რომელიც იმ პერიოდში დაოჯახებული იყო, საყვარლის მოცილება გადაწყვიტა, რომლისგანაც შვილი ცხავდა. თავად ბრალდებული ამტკიცებდა, რომ მკვლელობა მას არ შეუკვეთია, თუმცა სასამართლომ ის დამნაშავედ ცნო.
Ახლა ცნობამ, რომ ბრუნო ფერნანდესის საჟელის მხოლოდ მცირე ნაწილის მოხდის შემდეგ კარიერის გაგრძელებას აპირებს, საყოველთაო აღშფოთება გამოიწვია. კლუბის სამმა სპონსორმა უკვე განაცხადა, რომ ისინი გუნდის დაფინანსებას სწყვეტენ. სოციალურ ქსელებში ბრაზილიელები წერენ, რომ არნახულის რიცხვილია მოედანზე ტაში დაუკრან მამაკაც, რომელმაც ყოფილი მეგობარი გოგონა წაღლებს შეაჭამა. თუმცა მოქალაქეთა მცირე ნაწილი მიიჩნევს, რომ ბრუნო ფერნანდეს ახალი ცხოვრების დაწყების შანსი უნდა მიეცეს. კომპანია დისნეიმ განაცხადა, რომ არ ამოჭრის სადაო სცენას ფილმიდან ლამაზმანი და ურჩხული. მსგავსი მოთხოვნით კომპანიას მალაიზიის ხელისუფლება მიმართა. ცნობილ ისტორიაზე გადაღებული ახალი ფილმის პრემიერა მალაიზიაში სამშაბათს უნდა გამართულიყო, თუმცა ის გაურკვეველი ვადით გადაიდო. ფილმის სიუჟეტის თანახმად, ერთ-ერთი პერსონაჟი, რომელსაც ლეფო ჰქვია, ფილმის მთავარი ანტაგონისტის, გასტონის მეგობარია და ფილმის სიუჟეტის განვითარებისას გასტონისადმი რომანტიულ გრძნობებს ავლენს. მალაიზიაში ჰომოსექსუალიზმი, როგორც რელიგიური კანონებით, ასევე სისხლის სამართლის კოდექსით დანაშაულად ითვლება. ქვეყნის ცენზურის კომიტეტი ფილმის ეკრანებზე გაშვებას იმ პირობით დათანხმდა, თუ კი სცენა, რომელშიც ერთ-ერთი გმირის სექსუალური ორიენტაცია არის ნაჩვენები, ამოიჭრება. ცენზურის კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ კომიტეტი ერთი მოკლე ეპიზოდის ამოჭრას მოითხოვს და აღნიშნავს, რომ ფილმი უამრავმა ბავშვმა უნდა ნახოს. ფილმის რეჟისორი ბილ კორდონი ამბობს, რომ ეს დისნეის სტუდიის მიერ გადაღებული პირველი ფილმია, სადაც ერთ-ერთი პერსონაჟი ღია დახტეთ საკუთარი ორიენტაციის დემონსტრირებას. დამასკოში მართლმსაჯულების სასახლეში თვითმკვლელი ტერორისტის თავდასხმას არანაკლებ 25 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ინფორმაცია სირიის სახელმწიფო ტელევიზია ავრცელებს. პროკურატურის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ტერორის შენობაში შეღწევა სურდა. ის პოლიციამ გააჩერა, თუმცა ტერორისტმა შესვლა მაინც მოახერხა. მართლმსაჯულების სასახლე დამასკოს ცენტრში მდებარე სასამართლო შენობაა. დამასკოში მომუშავე ევროპელი ჟურნალისტების ცნობით, ინციდენტის რაიონი პოლიციას აქვს გადაკეტილი. ადგილზე მობილიზებულია სახანძრო და სასწრაფო დახმარების მანქანები. ცნობილი გახდა, რომ აფეთქების შემდეგ შენობაში მყოფი ბევრი ადამიანი ბიბლიოთეკაში დაიმალა, რომელიც შენობის მეორე სართულზე მდებარეობს. აფეთქება ბაშარ ასადის წინააღმდეგ მასობრივი გამოსვლების დასყების მე-6 წლისთავს დაემთხვა. ბოლო 5 დღის განმავლობაში ეს სირიის დედაქალაქში განხორციელებული მეორე მასშტაბური ტერაქტია. შაბათს აფეთქებას რამდენიმე შიიტი მომლოცველი სიცოცხლე შეეწირა. ნიდერლანდებში დღეს საპარლამენტო არჩევნები ტარდება. ეს არჩევნები მსოფლიოს პოლიტიკური წრეების განსაკუთრებულ ყურადღებას იპყრობს. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ წლევანდელი არჩევნები მოქალაქეთა ნაციონალისტური გრძნობების ტესტია და უნდა აჩვენოს, რამდენად ძლიერია ქვეყანაში პოპულისტური განწყობა. პარლამენტში 150 ადგილისთვის 28 პარტია იბრძვის, თუმცა მთავარ დაპირისპირებას ორ პარტიას შორის ელიან. გამარჯვების მთავარი პრეტენდენტები: მემარჯვენე ლიბერალური თავისუფლებისა და დემოკრატიის სახალხო პარტია და თავისუფლების პარტია არიან. პირველს ქვეყნის მოქმედი პრემიერ-მინისტრი მარკ რიუტე ხელმძღვანელობს. ულტრამემარჯვენე თავისუფლების პარტიის ლიდერი კი გერტ ვილდერსია, რომელიც მიგრანტთა მიღების და ქვეყანაში ისლამის გავრცელების მოწინააღმდეგეა. წინა საარჩევნო პერიოდში პრემიერი რიუტი აცხადებდა, რომ არჩევნები მოქალაქეთათვის კარგი შესაძლებლობაა პოპულიზმის დასამარცხებლად. ვილდერსი კი ქვეყნის ევროკავშირიდან გაყვანის, მეჩეთების დახურვის და ყურანის აკრძალვის პირობას დებდა. საზოგადოებრივი აზრის კვლევებით წინა საარჩევნო პერიოდში მცირე უპირატესობა ულტრამემარჯვენეებს ჰქონდათ.
საპარლამენტო არჩევნები ნიდერლანდებსა და თურქეთს შორის დიპლომატიური სკანდალის ფონზე ტარდება. ანკარასა და ამსტერდამს შორის ურთიერთობა უკიდურესად მას მერე გამწვავდა, რაც ნიდერლანდების მთავრობამ ორ თურქ მინისტრს ქვეყანაში შესვლა უკრძალა. თურქ მინისტრებს ნიდერლანდებში მცხოვრები თურქებისთვის აგიტაციის გაწევა და საკონსტიტუციო რეფორმისთვის მხარდაჭერის მოწოდება სურდათ. საფრანგეთის პროკურატურამ პრეზიდენტობის კანდიდატ ფრანსუა ფიონის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღსრა. მას ბრალი ოჯახის წევრებისთვის ფიქტიური დასაქმების გზით საბიუჯეტო თანხების გადახდაში წაუყენეს. საქმე იმ პერიოდს ეხება, როდესაც ქვეყნის ყოფილი პრემიერი პარლამენტის წევრი იყო. პროკურატურა საქმის გამოძიებას მეორე თვე ატარებს, თუმცა აქამდე ფრანსუა ფიონს ოფიციალური ბრალი წაყენებული არ ჰქონდა. ახლა პროკურატურაში ადასტურებენ, რომ პრეზიდენტობის რესპუბლიკელ კანდიდატს ბრალი სახელმწიფო სახსრების გაფლანგვის მუხლით აქვს წაყენებული. ბრალის ოფიციალურად წაყენების ცნობა ფიონის ადვოკატმაც დაადასტურა. გამოძიების ვერსიით, ფრანსუა ფიონმა ნაციონალური ასამბლეის წევრობისას ცოლი თავისივე თანაშემწედ გააფორმა. ფრანგული კანონმდებლობით ოჯახის წევრების დასაქმება დარღვევად არ ითვლება, თუმცა პროკურატურა ეჭობს, რომ პენელოპა ფიონი ფიქტიურად იყო გაფორმებული და რეალურად არ მუშაობდა. ქმრის თანაშემწედ ყოფნის პერიოდში პენელოპა ფიონმა 100,000 ევრო მიიღო. გამოცემა კანარ ენშენი თანხას აზუსტებს და წერს, რომ პენელოპა ფიონს ფიქტიური დასაქმებით ჯამში 900,000 ევრო ჩაერიცხა. გარდა ამისა, 2012-2013 წლებში პენელოპა ფიონი ყოველთვიურად 3500 ევროს იღებდა ჟურნალისგან, რომლის მეპატრონეც ფიონის პირადი მეგობარი და მსხვილი ბიზნესმენი მარკ ლადრე დე ლა შარიერია. ფრანგმა ჟურნალისტებმა რამდენიმე დღის წინ ფიონის წინააღმდეგ კიდევ ერთი სკანდალი ააგორეს. გაირკვა, რომ წლის დასაწყისში ფიონმა 13000 ევრო ღირებული ორი კოსტუმი შეიძინა, თუმცა მათი საფასური სხვა პირმა გადაიხადა. ფიონი მჩუქებლის ვინაობის დასახელებაზე უარს ამბობს. ხმაურიანი ბრალდებების მიუხედავად, რამაც ფიონის რეიტინგი მნიშვნელოვნად აწია, პრეზიდენტობის კანდიდატი ბრძოლის შეწყვეტაზე უარს ამბობს. საპრეზიდენტო არჩევნები 23 აპრილსაა. ფიონის მთავარი კონკურენტები ცენტრისტი ემანუელ მაკრონი და ულტრამემარჯვენეთა ლიდერი მარი ლე პენი არიან. ვარაუდობენ, რომ პირველ ტურში გამარჯვებას ვერც ერთი კანდიდატი ვერ შეძლებს. ამერიკული ტელეკომპანია MSNBC-ს წამყვანი რეიჩელ მედოუს სამშაბათს მაყურებელს დონალდ ტრამპის 2005 წლის დათარიღებული საგადასახადო დეკლარაციის გამოქვეყნებას დაპირდა. მედოუმ დაპირება შეასრულა და პირდაპირ ეთერში მაყურებელს ორი ფურცელი აჩვენა. ტელეწამყვანის თქმით, ეს დონალდ ტრამპის 2005 წლის საგადასახადო დეკლარაციის ასლებია. ტელეკომპანიაში აცხადებენ, რომ ინფორმაცია მათ ანონიმური წყაროსგან ფოსტით მიიღეს. რეიჩელ მედოუს პირველი განცხადების შემდეგ, თუმცა პირდაპირ ეთერში დეკლარაციის ჩვენებამდე განცხადება თეთრმა სახლმა გააკეთა. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში განაცხადეს, რომ აღნიშნულ წელს დონალდ ტრამპის შემოსავალმა 150 მილიონი დოლარი შეადგინა, საიდანაც მომავალმა პრეზიდენტმა გადასახადის სახით 38 მილიონი გადაიხადა. ამასთანავე თეთრ სახლში ამ განცხადების დამადასტურებელი არანაირი დოკუმენტი არ წარმოუდგენიათ. ამავე დროს თეთრ სახლში თქვეს, რომ ტელეკომპანია MSNBC საგადასახადო დეკლარაციის გამოქვეყნებით კანონი დაარღვია. წინა საარჩევნო კამპანიის მსვლელობისას დონალდ ტრამპს ოპონენტები გაბუდმებით თხოვდნენ საგადასახადო დეკლარაციის გამოქვეყნებას. ოპონენტები ამტკიცებდნენ, რომ საკანონმდებლო ხვრელების გამოყენებით ტრამპი ნაკლებ გადასახადს იხდიდა. თავად დონალდ ტრამპმა დეკლარაციის გასაჯაროებაზე უარი განაცხადა. საგადასახადო ხვრელების გამოყენების ბრალდებაზე კი თქვა, რომ ზარალის ჩამოწერის უფლებას იყენებდა, რაც კანონმდებლობით აკრძალული არ არის. ტრამპის დეკლარაციის გამოქვეყნებამდე ერთი დღით ადრე ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტი ერთი წლის ხელფასის $400,000 საქველმოქმედო მიზნებისთვის გამოყენებას აპირებს.